ბიძინა შეპირებები გაიხსენეთ. რას გვპირდებოდა? დაიჭირეს მაშინ. მიშამ დაიჭირა? ხო ხელი არ უხლიე. დღეს რაზე დაიჭირეს ლევონი? გუმის თმაზე? შეეშინდათ? ესეთი უსამართლობა საქართველოში არ ყოფილა. არც ერთ სამართალზე არ არის დამყარებული, არც კომუნისტურზე. მარტო ერთი კაცის სამართალზეა, მას როგორც აწყობს. და გააჩაღა წვეთას ხიდვა. ლევან ხაბეიშვილი არ ამბობდა, ხალხს კი არ ახვევდა თავის აზრს, ის ხალხის ხმას ახმოვანი იყო, რაც ხალხს უნდოდა და ხალხს რა უნდა? რო წავიდეს. რო წავიდეს ეს მთავრობა, რომელმაც დაღუპა ქვეყანა. და იმის დაჭერით ვერაფერს ვერ იზამებ, მინდა ვუთხრა. რადგან ათასობით და ასიათასობით ლევანები მოვლენ. რადგან უსამართლობა ყოველთვის აღიზიანებდა ქართველ ერს. ყოველთვის გააღიზიანებს და ყოველთვის უარეს იზამება. შეეწიოს ღმერთი ყველა პოლიტპატიმარს, შეეწიოს ღმერთი ლევანის და ის გზა, რომელიც მან დაუსახა ქართველ ერს, აუცილებლად დასრულდება. აუცილებლად მას ლევანის გზა დაერთმევა, იმიტომ რომ.